ტანანა, ტანანა. ამხელა ჩუპაჩუპსი თუ მოგიწუწნიათ თუ გაგილოგავთ, მოგიწუწნავთ. რამე ნორმალური არ მიყიდე. დავიწყო! გამარჯობა ხალხო, თუ მჯეროდეს რომ ესე მალევდებ მეორე ვიდეოს. დღევანდელი ვიდეოს შინაარსი იქნება ძალიან მარტივი და არაფრის მომცემი. ანუ ლევანმა იყიდა რენდომად რაღაცა ბოქსები, კვერცხები, ნუ რაღაცეები და ანუ მე არ ვიცი რა არის, როგორ რანაირია. განვყუთავ რა. არ ვიცი წინა ვიდეოდან რამდენი ხანი გავიდა, უფრო სწორად ეგ კი ვიცი, მაგრამ ანუ ეხა უკვე ორი დღეა გასული, მაგრამ ამას როდის დავამონტაჟებ, უფალმა იცის მარტო. ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ეს ფერი ძალიან მიხდება. დამიწერეთ კომენტარებში თუ მიხდება ეს ფერი. დავიწყო! რა დავიჭირე. წითელი ბურთი, წითელი კვერცხი. მეორე არ გაქვს ჩამირტყა. ეს არის, არ ვიცი რა არის, კაკა თუ ამას წერი რომ არის Magic Egg-ი. ჯადოსნური კვერცხი, არ ვიცი, მაგრამ I like a wing, I like a wing, I like a wing. შენი. ო. ეს რა არის? ერთი წუთი, ანუ ეს როგორც ჩასარჭობი გავიგე, საყვარელია, მაგრამ ეს რა არის? ეს რაღაც შეურაცხყოფაა, რა ღირდა ლევან, ეს ხომ არ გახსოვს? ოთხი, ხუთი, ოთხი ხუთი არის, ანუ 100% yummy-ო, yummy არ, ანუ რაღაცა კაკაა. აჰა, გასინჯი, სულ შენი იყოს. ვისაც გიყვართ მოხაშული ლიმონის ცედრა, მერე შაქარდამატებული და გაცომილი, ფქვილდშაყრილი, ალბათ მოგეწონებათ. ეგ არ ვიცი რა რეცეპტია, ეხა მოიგონია, ეგ ასოციაცია გამოიწვია ჩემში. ფუფ. ძალიან ცუდია. ყოჩაღ ლევან, ეს რა მიყიდე? მაგრამ ამას დავიტოვებ ჩემს კროქსებს ჩავარჯობ. დალმატინელია, არ მეგრულელა ვარ. ოღონდ პირიქით. მიყვარს კეკვები. გადავიდეთ შემდეგ ანბოქსზე ან კვერცხზე. აი შენ ხო გონია რომ დებილობა გახსენდა? ხო. უფრო დებილობა წინ არის. ვა, რა დავიჭირე. ცოტათი გამეხსნა. აა, ხო, ლევან, კარგი რა. რატომ იყ? მოიცა რა განვითარდება. ეს ყველაზე ცუდი, ანუ სათამაშოც კი არ დევს შიგნით. What the fuck is this? ეს არის ჩვეულებრივი კაკალკუილები. შემდეგი. მაგარია. პირველივე სადაც დავიჭირე. აუ, თავი დამისრა. თავიდან ბოდიში. გოგოს ბოქსია. ვაიმე რა საყვარელი გოგო ხატია. Sweet ბოქსია. აქედან ახატია ერთი გოგო, აქედან მეორე გოგო. კაი ვარ, მაგრამ სწრაფი ვარ. ისეთი რაღაცნაირად დამავიწყდა YouTube-ის ვიდეოებში, როგორ უნდა მოვიქცე. მართლაც იგივე დევს. ეს აუ, ეგ იგივეა რაც იმ კვერცხში იყო რა არის? ლოლ არის რაღაცა ლოლ აწერია. იმედი მაქვს რომ არის სათამაშო. არ მინდა ეკაკები და რაღაც შაქრები. კაი ფერი კია, კაი ვარდისფერია. რა არის? რაღაცა რეზინოვანი. ძალიან საყვარელია რეზინოვანი ბრჭყვიალა გოგოა, მაგრამ სად რა უნდა გავუკეთო არ ვიცი. ანუ ის არა აქვს თავი. ანუ დგება ესე, ვერ დგება, დგება. დიდი თავი აქვს და წინ სძლევს უბრალოდ. კარგია, მაგრამ ვერ დგება. აქ კიდე რაღაცა იყო. ვაიმე გამეხა ამ გოგოს სურათია. ეს რა მულტფილმი ხო არ არის? ამას აღარ გავხსნი, იგივე იქნება თუ გავხსნა? მაჭა. შეიძლება არც იყოს იგივე. არა, ზუსტად იგივე რაღაცეები. აჰა, ლევან, ვაიმე იცი რისი სუნი აქვს? დასუნე და მიხვდები. აი, ჯერჯერობით ძალიან იმედგაცრუებული ვარ. ესენი ამომივიდა მარტო საყვარელებია, მაგრამ რა ვუყო? კაი, ამას კროქსებზე გავიკეთებ, იმიტომ რომ ესა აქვს, მაგრამ ეს სად გავიკეთო? არაფერი. არაფერი არ აქვს. ან რას გავუკეთო? მარე კარგად გიჭვიალებს. გადავიდეთ შემდეგზე. აუ. უაუ, რა დავამუღამე დაჭერა. ფიო-ფიოს რაღაცა ბოქსია. არის გოგოსია, გოგოსი. ენახე რა მაგარი იხსნება. უკვე გაიხსნა. რა არის შიგნით? ხოზები აქაც რამე დებილობა არის დო რა. რა კვერცხი რა? რა და რა. აა, პირი აქვს, აი პირი. ეს ფეხები და ეს კუდი. გოგოსი რატოა? ან ბიჭის რატოა? დინოზავრს გავს. დებილობაა ესეც. არ მომეზონა. ბაბუ, ჩემი ლამაზი გამორწმუნული გოგო არის. Let's go! წავიდეთ. ეს არის ლოკოკინის, ეს არის ბობსნეილის ბოქსი. ლოკოკინა ბობი. მგონი რაღაცა რბილი კანფეტები აქვს. ეს კაკებია. კაკებია, სუკა არ მიყვარს კაკები. ლევან, კაკები რატომ მიყი? რა კარგი შეფუთვა. და შიგნით კიდე ორი ცალი ესეთია. აა, უეჭვლი ლოკოკინას ფორმაზე დახვეული, ხო? რაღაცა ესე. ხო, ეს რა არის? ყლაპის მჟავეა? აუ რა კაი მჟავეა. ტკლაპია. ტკლაპია, ჟელიბონი მეგონა, მაგრამ სუფთა წყლით ტკლაპია. სადაურე იმათმა რა იციან ტკლაპი რა არის. მომეწონა. ეს უფრო ტკბილია. ჩემი სრული რეკომენდაცია ამ მოტკლაპო კაკას, იმიტომ რომ არ ჩაქარი აქვს, არც დანამატები და არის მხოლოდ ფრხილი. აწერენ რომ მოყვება სათამაშო. ალბათ ეს არის სათამაშო. ვაიმე, რა საყვარელია. ძალიან საყვარელია. ეჩლალი. ტინ ტინ ტინ. უი, ხო! დასაწებებელი. აუ, რა მაგა. აქ აქვს მანქანაზე მისაწებებელი ან რამეზე ძალიან საყვარელია. ამა შევინახავ. არა, არ შევინახავ, არა შევინახავ. აქ არ ამას აქვს სხვადასხვა ბობები, ანუ სხვადასხვა ლოკოკინები და შეგიძლია რომ შეაგროვო. და მე ხა მომივიდა Sweet Pepe ქვია ამას, პეპე, პეპე. ო, ეგ არის ძალიან საყვარელია, მაგრამ მომეწონა. მინდა რომ ამის სპონსორი ვიყო. პირიქით, ეგ იყო შენი სპონსორი. აა. მინდა რომ ეს იყოს ჩემი სპონსორი. ანუ უბრალოდ ბარტელზე გამიგზავნო საკაკი. ანუ უბრალოდ ანუ ბარტერი ვთქვი. ანუ უბრალოდ ბარტერზე გამომიგზავნოს ეს გემრიელი კაკები, ძალიან გემრიელია, ძალიან მომეწონა. ამასობაში არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ არხი, დამილაიქოთ ვიდეო და დამიწეროთ კომენტარი. გამიზიარეთ თქვენი აზრები. ზოგადად რას ფიქრობთ? აი ძილის წინ რას ფიქრობთ ხოლმე? აუ ეს კიდე ფიო ძალიან არ მომეწონა, ამიტომ ეხლა ამას მოვიშორებ. ბიჭის არის. უფ, გოგოსით უკვე ერცხი იყო, ბიჭის პირდაპირ გავხსნი, არ უნდა ამას კადრის მოტანა არ არის ღირსი. რაღაცა მესიჯი მოყვება სხვათა შორის. ნუ გგონია სათამაშოდ დაიბადე ჩემო კარგო, ეს ქვეყანა შენი ხელით უფრო უნდა შემოქარგო. ძველი ხმება და ახალი ნერგი უნდა გაახარო, თორემ ყველა ასე იტყვის კარგი კაცი არა ხარო, გიორგი წერეთელი. კაია, მომეწონა. რაღაცნაირად ეხა ეს გული მოიგო ჩემი პოეზიურმა ელემენტმა. მომეწონა. მაგრამ მე მანქანა აუხარისო. ის არ ვარგა. ეხა ამაში ორი თეთრი გედიდებს ასაწყობი თუ მტრები თუ მეჩვენება. აა, ერთი. აა. ასეთი გედი გამოვიდა. გედია, არა, მტრედია. გედია, მტრედია. ფაფუ, ნახე რა მაქვს. ლექსი მომეწონა მარტო. ნახე, დასაკრავები ქონია ეს, მოყვება დასაკრავი. მოდი ფრთებზე დავაკრავ. რატომ ვერ მივხვდი თავიდანვე რომ უი, თვალებიც კი აქვს დასაკრავი. აუ, მეზარება. უფ, გავხსნათ შემდეგი პირი, მე ძალიან მეზარება. აუ, გია წავკითხავ ლექსს რა. ნუ გგონია სათამაშოდ დაიბადე ჩემო კარგო, ეს ქვეყანა შენი ხელით უფრო უნდა შემოქარგო. ძველი ხმება და ახალი ნერგი უნდა გაახარო, თორემ ყველა ასე იტყვის, კარგი კაცი არა ხარ. კაია ხო? მადლობა. გადავიდეთ შემდეგ დღეს, შემდეგი არის პირამიდა. პატარა პირამიდი. ლევან, დიდი დაგენანა რო გეყიდა? გოგოსია. ამ რა? პირამიდაში ამოდა კოშკის ბუშტი, შარდის ბუშტი. კაი ხარისხიანი ბუშტები აქვთ ამათ. ეს კაკები ვიცი მომწონს ძალიან და აიმე ეს რა არის? ლაბუბუა? არა, არა, ლაბუბუ კი არა, სახე უგავს ბავშვის დუნდულებს. ანუ ჩვილის დუნდულებს უგავს სახე თუ მე მეჩვენება. მაგრამ რაღაცა კაი გამჭვირვალე რაღაცა კაი გადავიდეთ შემდეგს. რა მე ნორმალური არ მიყიდე. აა, ესეთი მქონდა ერთ-ერთ ვიდეოში, მაგრამ იქნება ამაში სხვა რამ, მაგრამ ახლა ამაში ამ მაგრამ ახლა ამაში სხვა რამეები ამოვა. აა, მე ვერ ვხსნი. არა ბიჭო, რა დანა. კი მინდა. მადლობა. ნახოთ რა არის ამ მეოთხედში. ეს მახსოვს წინაზეც ვერ გავხსენი. ნერვოზი კი არ მაქვს უბრალოდ. აუ არ იხსნება. დღეს ვარ ძალიან გადაღი. აა, კაკა, ეს კაკა ვიცი, წავა რა. არ მინდა მეზარებება შევჭამ ეხა მაგას. ე, იგი კაია. მაგრამ რა არის? მოიცა, ახატია, მე ვერ მივხვდი. აუ, ეს ვინ არის? ფაფუ, ფაფუ. მოდი, მოდი, ფაფუ. მოდი. ეს რამეში უნდა, შენი ეს რამეში სჭირდება დინოზავრი არა? ვაიმე ხალხო, სპინერია მე მგონი. რა მაგარია სპინერია. პირველად დავიწყე ჩემით სპინერი. დარარა, დარარა. ეხა გავფრინდები. ო, მაგრად მომეწონა ეს საღოლ. კაია. ეს დინოზავრი რა თუნდა არ ვიცი. ვნახოთ ამაში რა არის. ო, დღეს რაღაცნაირად ძალიან ისე ვარ, უხასიათოცავით, არ ვიცი რატო. ზოგადად ჩემში ძალიან ჩემში ცხოვრობს ძალიან ბევრი ადამიანი რა, ხო და დღეს რაღაცა მარტო ის ნოსტალგიური ადამიანი ჩამერთო. ანუ და ცოტა გაბრაზებული, გაღიზიანებული. ეს რატოა საბავშვო? ბავშვს სად აქვს ამის გახსნის ძალა? ეს პლასტელინია, რომელსაც აქვს საკმაოდ კარგი სუნი. და ეს არის არტუიროვკა. ეს არის ტატუ, რომელზეც ახატია თოიბოქსის გოგონა. კაი, გავიგეთ. არ არის საინტერესო. მე მეგონა რომ იმ წინა კვერცხიდან განსხვავებით, სხვანაირი სათამაშოები იქნებოდა შიგნით, მაგრამ იგივე იდო, თითქმის. ძალიან უფანტაზიობა. მაგრამ ამას კი აქვს კაი სუნი, მინდა რომ შევჯამო ახლა. აუ, ეგ მაგრად მაინტერესებს. გავალოკიე! ამხელა ჩუპაჩუპსი თუ მოგიწუწნიათ ოდესე, თუ გაგილოკავთ, მოგიწუწნავთ. არასწორია. ეს არის გოგოსი ალბათ, იმიტომ რომ ვარდისფერი და ჩვენ ხო ესე ვაკეთებთ სექსისტურად, რომ ცისფერი გოგოსია და ცისფერი ბიჭისა და ვარდისფერი გოგოსია ხო და ალბათ ეს გოგოსი იქნება. თუ არა აქვს სქესი. ბიჭებო და გოგოებო, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ფერებს. ყველა ფერი ყველასია. გეიხსნა თითქმის. აუ მე მინდა მართლა ამხელა კაკები რო არსებობდეს. ნაკაწრია. ვიღაცამ ათრია. იმას არ გავს უნიტაზის ჩოტკი. უნიტაზის ჯაგრისები რო არ. ნახოთ აბა რა არის. რა მაგარი მიკი მაუსია. ეგი უკვე კაია. ნახეთ რა მხელა თავი აქვს, რა საყვარელება მიყვარს დითავა რაღაცები. დითავ ადამიანებიც ძალიან მიყვარს. რაღაცნაირი კეთილები და საყვარლები არიან. დითავი ვარ და პატარა ტანები. ბიჭებიც სულ ეგეთი მომწონდა ყოველთვის. ხო, დითავები და დაბლები, დითავები და ქერები. შენ ყველაზე სიმპათიური ხალი ვარ. ვაიმე, I got a არა. I got a special power, but I'm not afraid to use. გამოიცა ის რა არის? ეს არის ქალთევზა. ძალიან მაგარია. ქალთევზები ძალიან მიყვარს. აი ვგიჟდები ქალთევზებზე და მინდა რომ ქალთევზა ვიყო. და რო გავიზრდები ქალთევზა უნდა გამოვიდე. ნეტა ქალთევზაშვილი ვიყო. ეს კაკებია, მაგრამ ეხა ვერ მოიცა იქნებ კოკაკოლისაა. კოკაკოლა წე კაი ჯანძაბას გავსინჯო. აი კბილზე მიმოწერვა. აუ რა კარგი არის კოკაკოლის ყველაფერი გემრიელია. კაი კოკაკოლის გემო აქვს, მაგრამ აღარ მინდა, იმიტომ რომ შაქარია ძალიან ბევრი. ეს რა არის? მინი დოცი. მინი იდრაჟე? აწერია Z. აუ, იცით რას გავს? იცით რას გავს? იცი რის სუნი აქვს? ადრე ესეთი რაღაცნაირი კევები რო იყო გამჭვირვალე რაღაცებში რო იყიდებოდა. გემოც ეგ აქვთ. ეგ აქვს. ხო, გემრიელია. კიდე ამას მოყვა ესენი. რა არის? პრინცესები. კბილის საჩიჩქნი რატო აქვს? რა არის? ვერ მივხვდი, ნახე, აქ არის შავ-თეთრი პრინცესები, შავ-თეთრად დახატია. და რო გადმოაბრუნებ, მერე ამ პრინცესების სხვანაირი ვერსია. უნდა გაფერადო? თუ იცით ეს როგორ უნდა ქნა, მითხარით. თავი გაიხსნა ცოტა. გავკეთე ოპერაცია. მოკლედ ეს იყო რა, არა ეს იყო რაც იყო რა. არ ვიცი, რაღაცნაირი უღიმღამო ვიდეო გამომივიდა ასე მგონი. თუ ეგ არ უნდა უთხრა ხალხს. კართალია. მოკლედ სულ ეს იყო რაც იყო, ძალიან მაგარი ვიდეო გამოვიდა, ვიცი. წავიდო და მაგარი წავიდო და რა უთხრა, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და მიტოვეთ აუცილებლად კომენტარი, განსაკუთრებით აი იმის ინსტრუქცია მაინტერესებს. თუ იცით რა ვუქნა. ხო, მე შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით და აუცილებლად ისიც დამიწერეთ, როგორი ვიდეო მოგეწონებოდათ შემდეგში. ხო, აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენს აზრებს. ამ მომავალში თუ არა, ახლო ან შორ მომავალში მაინც. ნახვამდის!.